चैत्र मासी बागुंडी के दम होना चाहिए बस कोमल मत स्टार्ट ही आई गोवा था विश्वास तुम चाह कोई बात मौके से नहीं बात आंधे में इस गांव में शेष लाख होनी चाहिए भी ना चैत्र में भी काम से भी बात मौके का चुनी जाके मिल जान सादस आखिर वार पिना उठा बात शब्द ही गांव में दिन पिना विस्ते भी तोरिन तोरिन में गांव में ना आसे वे साउ के तेजो हर मुझे में भी स्वादा स्वाद नॉमिनेशन है शी साउ के तेजो मेकारे दर्शमात आगे आ रहे केला अधिकार से खुदाई सी बहुत बहुत मेकारे जहाँ जुम्मे में जुटे रहते मेकारे कौन बाकी बात है साउ के जैसो चोली गाता लुका गोगु आसना की आज मेरे आजी तेरे का दिस तुम कौन तेरा ही है साउ के जैसो नाखे और चोली गाता केवी साने ब्रिजे कुदाई साउथ के से चौथा बुधवार से निकालता इराक में चला गया सेना की जांच में साबित हुआ कि और जब इस डायरेक्टर की बातों की पेशान दे रही है तोर्गेरिस साउ के तेजो फेकुचे का दागियारेस थे ही उड़ा चादुआ बोली बोली चिकन के तेज बोली चिकन के तेज बातों की दाविज बनाई है მეორე ადგილზე გავიდა სენაკის მეორე კვეიტი ბრიგადის ფეხბურთელთა გუნდი. დააჯილდოვებს მუნიციპალიტეტის საკრებულოს სამჟავარე ბატონი ლევან ქავდარაძე. მოდ კაპიტანს. ტურნირის ღირსეული ჩემპიონი გახდა და კორბა შუბიძის სახელობის სასის პრობები გახდა ვი ქუთაისის მესამე პეიჯი ბრიგადის დაჯილდოვებს დასავლეთის სარდალი ბატონი კორბა გრიგორია მონაწილეობა
დევანდელი დღეს დევანდელი ტურნირი არის იმის დასტური რომ საქართველოსი გმირებს არასოდეს ივიწყებდნენ არასოდეს დაივიწყებენ და მათი სახელები ოქროს ასოებით იქნება ამოტვიფრული საქართველოს ისტორიაში კიდევ ერთხელ განსაკუთრებით მინდა მეულოცო პრიზიორებს და ჩემპიონს ტურნირის მინდა მომავალი წარმატებები გისურვოთ მოგესალმებით პირველ რიგში მუნიციპალიტეტს უხდი დიდ მადლობას რომ გამოეხმაურა ასე ამ ტურნირის დასრულებას და ორგანიზება გაუწია ამ პანდემიის ჯამს მადლობა ყველა თქვენთაგანს უმეტესობა ცნობ სახეზე იმიტომ რომ ხშირად ყოველთვის ღებულობთ მონაწილეობას მადლობა როგორც მოგებულ ისე დამარცხებულ გუნდს და ჩვენთვის მთავარი ყველაზე დიდი პატივია რომ ასეთ ღონისძიებებში მივიღოთ მონაწილეობა მით უმეტეს ამ რაიონიდან სამ ტურნირში ღებულობთ მონაწილეობას სამწუხარო და საბედნიეროდ ამ რაიონს ჰყავს გმირები რომლის სახელობის ერთ-ერთ უკთავსაყოფად ვაკეთებთ ამას ყოველთვის სიამოვნებით მივიღებთ სხვა ტურნირებშიც და თქვენ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა შიბიტიძის ოჯახს და ყველა თქვენთაგანს უღრმესი მადლობა და წარმატებები წარმატებებს გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე